მე არ ვარ ბოგდანი, მე ანგელოზი ვარ და მოვედით თქვენთან სასიხარულო ამბი. მინდა გითხრათ, რომ ყველას, ვინც არს ამოიწყებს, ექნება ბედნიერება და წარმატება ცხოვრებაში. ეს ასე მარტივია. უბრალოდ ვინც გამოიწერს, ბედნიერება ექნება მთელი სიცოცხლის განმავლობაში. თუ არ გამოიწერთ ბოდიში, მაგრამ თქვენ და ბოლო შანსი გამოიწეროთ. ეს შეგიძლიათ თქვენ ჩემი ცხოვრება ბედნიერი და იღვრიანი გახადოთ. უბრალოდ გააცაპუნეთ ციფრულ ფლაგზე. მობრძანდით, რომ 10 წამი გაქვთ. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. გამოიწერე? იმედია მოახერხე. მე გავფრინდი. ო, ჩემი ხალო დამავიწყდა. არ მოგცემთ უფლებას, რომ მედლები ასე უბრალოდ გადამიყაროთ. ისე მედლები ჯერ კიდევ აქ არის და იქნებიან კიდეც. იქნებიან თუ არა, ეს მაიკლის გადასაწყვეტია. ამას ვერ ვენდობი, ჯობია რომ მედლები უბრალოდ გადავმალო. მაგრამ ეს არ არის სამართლიანი, თუ უკვე ვთამაშობთ, უნდა ვითამაშოთ. მაშინ თქვენს მედლებს რატომ არ ყვით? ჩემი მედლები სახლშია. ო, ზლატა, შენ ისეთი ჭკვიანი ხარ, როცა ეს დავალება ავიღე, ძალიან გაგიხარდა და მეც ვიმედოვნებ, რომ კაცს სასჯელს მიირებ. და მერე გაიგებ როგორი გრძნობა. კარგი, წავიდეთ მაიკთან. კარგი, მოდი მაიკი გავააქტიუროთ. გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. თავისი არჩევანი გააკეთა, მოდი ვნახოთ.